ისინი ბოროტების ფორმულა. აი ესეთი ახალგაზრდა თანაც მილიონერი, მილიარდერი, მილიარდერებთან გაზრდილი ამ გააბოროტეს სულად გაუგებარი. ის დაშლი საოცრებლად თურმე დაშლაგილია ქართულ ჯარს, ის რა თქმა უნდა ჯარს და ძალონებს გომელაურთან ერთად გამოიყენებს არა იმისათვის რომ გარეჯი დაიცვას, ოკუპირებულ ზოლზე მოსახლეობა დაიცვას, გუგუტიანტკარი დაიცვას, ადამიანები რომელსაც იტაცებენ მათ უსაფრთხოებაზე იზრუნოს, არამედ გამოიყენებს მშვიდობიანი მომიტინგეების წინააღმდეგ და სადამდეს გავუვათ, იქამდე მიაწვევია ბოლომდე.